თქვენ უყურებთ მეცხრე არის 9 საათზე საქართველოს მედიის თავისუფლების კუთხით ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების რიცხვშია. ფრიიდომ ჰაუსის მიერ გამოქვეყნებულ ახალ ანგარიშში საქართველო 111 ადგილზე მოხვდა. ის ბანგლადეშთან, კენიასთან და მავრიტანიასთან ერთად არის ჯგუფში. ამასთანავე დღეს გამოქვეყნებულ დოკუმენტში ნათქვამია, რომ ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში მედიის თავისუფლების კუთხით ყველაზე თვალსაჩინო გაუმჯობესება საქართველოს აქვს. მედიის თავისუფლების ხრივ პირველ სამ ადგილს ფინეთი, ნორვეგია და შვედეთი ინაწილებენ, რაც შეეხება საქართველოს მეზობლებს. სამივე მათგანი არა თავისუფალი ქვეყნების ჯგუფს განეკუთვნებიან. ამასთან სომხეთი 152 ადგილზე, აზერბაიჯანი და რუსეთი კი 172 და 173 ადგილებს ინაწილებენ. მედია კლუბი მედიის საერთაშორისო დღისთვის ემზადება ნუგეგმავთ საინფორმაციო გამოშვებებს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. აქცია ასეთი ლოზუნგით 3 მაისს გამართება. ჟურნალ-გაზეთების გამომცემლები, სტუდენტები და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები ნაციონალური არხებისგან მიუკერძოებელი ახალი ამბების მომზადებას მოითხოვენ. მათ კიდევ ერთი მოთხოვნა აქვთ მეცხრე არხსა და მაესტროს საკაბელო მაუწყებლობის პაკეტში ჩასმა. სამოქალაქო სოლიდარობის ჯაჭვი ამჯერად რუსთაველის ძეგლთან გაიშლება. მედია კლუბისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ნაციონალური მაუწყებლებისგან ახალი ამბების მიუკერძოებლად გადაცემას მოითხოვენ. თარიღის შემთხვევით არ შეურჩევიათ, 3 მაისს მსოფლიო პრესის თავისუფლების დღეს აღნიშნავს. ჩვენ ყველა მედია საშუალებას ოფიციალურად მოვიწვევთ ამ აქციაზე და ძალიან გვინდა რომ მოვახერხოთ ვიყოთ სოლიდარულები. მე ვფიქრობ რომ არ არსებობს ადამიანი რომელიც ამბობს რომ ქართულ მედიაში დღეს არ არის პრობლემები და განსაკუთრებით სატელევიზიო მედიაში. ჟურნალისტების აქციას შეუერთდებიან სამხატვრო აკადემიის სტუდენტები. ხელოვანები აქციაზე გასამართი პერფორმანსის სიუჟეტს და შინაარს არ ამხელენ, თუმცა ამბობენ რომ მოულოდნელობით Google-ს არავის დატოვებენ. ბევრი ადამიანი მისაღებ ტელევიზია არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის არის პოლიტიკური გავლენისგან განთავისუფლებული. არ არის ჩვენთვის აქტუალური ის თემები, რასაც ტელევიზია და ზოგადად მედია აშუქებს. ამ ყველაფერს გამოვეხმაურებით სამში. მზადებაა სხვა უმაღლეს სასწავლებლებში, სამოქალაქო სოლიდარობის კამპანიის ფარგლებში მედიის წარმომადგენლება უკვე გამართეს შეხვედრა რამდენიმე უნივერსიტეტში. ახალგაზრდები თვით ორგანიზაციის ხარისხის სანამ არ მოიმატებს, მანამ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ გვექნება სხვანაირი საზოგადოება. იმიტომ რომ პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან, შეიძლება ისინი თავის ბუნებით იყოს სხვადასხვანაირები, მაგრამ ძალაუფლების ბუნება არის ერთნაირი. 3 მაისის აქციის ადრესატები საკაბელო მაუწყებლებიც იქნებიან. ორგანიზატორები მათგან პაკეტში მაესტროს და მეცხრე არხის ჩასმას მოითხოვენ. არ შეიძლება არსებობდეს დისკრიმინაციული მიდგომა, რომელიღაც ატელევიზიები არ მოგწონდეს და ეს ამოიღო, რომელიღაც მოგწონდეს და დატო და ეს დისკრიმინაცია იყოს პოლიტიკური ხასიათის, არ შეიძლება. სამოქალაქო სოლიდარობის კამპანიის ფარგლებში აქციის ორგანიზატორები მედიის შემდეგ უკვე ეკოლოგიური პრობლემების წამოწევას გეგმავენ.